შენობის ჩამონგრევასთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარე ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე განცხადებას ავრცელებს ქუთაისში მშენებარე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩამოიქრა დამხმარე ნაგებობის ხარაჩო ნათქვამია განცხადებაში, რის შედეგადაც დაიღუპა ერთი ადამიანი. დაზუსტებული ინფორმაციით დაშავებულები არ არიან. ღრმა მწუხარებას უცხადებდა ვუთანარცხდოფ გარდაცვლილის ოჯახს, მიმაჩნია, რომ ეს ფაქტი დეტალურად უნდა იყოს გამოძიებული და დამნაშავეები დაშლილი. კიდევ ერთხელ უსამძიმლებთ დაღუპულის ოჯახს, ნათქვამია პარლამენტის თავმჯდომარის ოფიციალურ განცხადებაში.